გარეჯის მონასტერში ერთი პატიოსანი მღვდელ მონაზონი ძიმედ დასნეულდა. წოლიარე მდგომარეობაში უდაბნოდან დაბაში მკურნალებთან დაჰყავდათ, მაგრამ მისი განკურნების იმედი არავის ჰქონდა. სარეცელს მიჯაჭული საბრალო ბერი კედლისკენ გადაბრუნდა და ეზეკია მეფის მსგავსად ტირილით ლოცვას მიეცა. ცრემლით დაღლილს მიერულა. საღვთო ჩვენებით საკუთარი თავი ღვთისმშობლის მიმართ თავმოდრეკით მედრებელი სიონის ტაძრის კარიბჭესთან იხილა. აქვე გამოჩნდა წმინდა მღვდელმთავარი იოანე მანგლელი, რომელიც იმჟამად და დღესაც სიონის საკათედრო ტაძარშია დაკრძალული. მას ნეული მოძღვარი ღვთისმშობელთან წარადგინა და მისთვის მეოხება გულმხურვალედ ითხოვა. ყოვლადწმინდა ქალწულის ხატს ბრწყინვალე ნათლის სვეტი დაადგა. მწუხარებით მიძინებულმა მღვდელმონაზონმა დიდი სიხარულით გამოიღვიძა და მაშინვე საკვები მოითხოვა, რომლის მიღების შემდეგ ძალი და ენერგია იგრძნო. მცირე დროში კი სრულიად გამოჯანმრთელდა. დოდოს მონასტრის მკვიდრი იოსები შემდგომ ეპისკოპოსი გახდა, მაგრამ სამღვდელმთავრო პატივს მალევე გაექცა და ერთ დაბაში სამოღვაწეოდ დამკვიდრდა. ერთხელაც შეიტყო, რომ მისი ხელდასხმული მღვდელმონაზონი მძიმედ დასნეულებული. მღვდელმთავარმა მოინახულა იგი და იმდენად შეწუხდა მისი მდგომარეობით, რომ მაშინვე ლოცვად დადგა სნეულისათვის მეოხების სათხოვნელად. ლოცვის შემდეგ მღვდელმონაზონს უთხრა: „მსმენია, რომ თხილის ტოტის ნახშირც კურნების ძალა აქვსო.“ მამა იოსებმა თხილისგან გამოთლილი საკუთარი კვერთხი ცეცხლს მისცა და მისი ნახშირი სნეულს წყალთან ერთად დაალევინა. სიმსივნე მეხსეულად ჩაცხრა. ავადმყოფი კი სამ დღეში ფეხზე წამოდგა. სრულიად გამოჯანსაღებული ხშირად იხსენებდა თავის სასწაულებრივ განკურნებას და თან დააყოლებდა მღვდელმთავარმა საკუთარი სათნოების დაფარვისა მიზნით და დიდი თავმდაბლობით: „ნახშირის სამკურნალო თვისებებს დააბრალა ჩემი ფეხზე დაყენება, სინამდვილეში კი მე მისმა ლოცვამდე ამიბრუნა სიცოცხლე.“ დოდოს მონასტერში არაერთი ღვთისმსახურის მამა მოღვაწეობდა. მათ შორის იყო სავანის განმოახლებელი ბესარიონი, რომელიც შემდეგ მისი წინამძღვარი გახდა. საოცარი ძალით მიჰქონდა ჭეშმარიტება კაცის გულამდე. მადლიანი ქადაგების გამო წინამძღვარს ახალ ოქროპირს უწოდებდნენ. ლათინთა სამხილებელი სწავლებაც დაწერა სახელწოდებით გრდემლი. შემდგომში იგი საქართველოს ეკლესიის კათოლიკოს პატრიარქი გახდა. მონასტრის ერთ მკვიდრს დიდი სურვილი გაუჩნდა, რომ მისი საღვთო მოქალაქეობა საკუთარი თვალით ეხილა და ერთხელაც წინამძღვრის კელიაში ითხოვა ხამის გათენება. მასმინძელმა ქრისტიანული თავმდაბლობითა და სტუმართმოყვარეობის სათნოების დაცვით მიიღო სტუმარი და მოასვენა. მღვდელი ძილს არ მიეცა, მთელი ღამე გატეხარა და არაფერი გამორჩენოდა. წინამძღვარმა ბესარიონმა სანთელი დაანთო და პირველ რიგში წმინდა წერილის კითხვა დაიწყო, ვიდრე სანთელი ბოლომდე არ ჩაიწვა. შემდეგ ზეპირადილოცა და მთელი გულით სანთლის დასანთებად კვარი არ გამოუყენებია, რადგან კელიაში მსგავსი არაფერი ყოფილა. სტუმარი გაკვირვებული დარჩა. გამთენიისას, როგორც კი კელიაში მზის სხივმა შემოაღწია, საგულდაგულოდ დაათვალიერა წინამძღვრის საყუდელი, მაგრამ კვარის ნაცვლად მხოლოდ ნაცარი იხილა, რომელშიც მოძღვარ სანთლით ჯვარი გამოისახა. სწორედ ამ ჯვრის ძალით დანთებული იყო სანთელი. ასეთი მოღვაწეობით გამოირჩეოდა უდაბნოს სავანი.